ხლა ტრადიციულად ასტროპროგნოზს უნდა დავუთმოთ ჩვენი ეთერი. 30 აპრილი ენერგიის აღდგენის დღეა. სასიყვარულო ურთიერთობების კარიც იხსნება მათთვის, ვისაც მეორე ნახევარი ჯერ არ უყოვნია. კარგი დღეა შენაძენების გასაკეთებლადაც და კარიერული წინსვლისთვისაც. თუმცა, გაითვალისწინეთ, რომ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება დღეს არ ღირს. საინტერესოა კიდევ რა უნდა გაითვალისწინონ ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებმა იმისთვის, რომ დღე დადებითად გავატაროთ. სწორედ ამიტომ დრო ანზორ უდიშარიას რჩევები მოვიშლით. დილამშვიდობისა საქართველო. გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს. ჩვენ გავიარეთ ენერგეტიკულად მძიმე პერიოდში. დღეს ენერგიების აღდგენა დასვენება საჭიროა. ჩვენ უნდა ვიყოთ მზრუნველები საკუთარი თავის მიმართ. რაც შეეხება ვერძებს, დღევანდელი დღე თქვენთვის ისევ აქტიურია. გადახედეთ ბოლო თვეს. სად არის უფრო მეტი სიკეთე? სად არის უფრო მეტი აქტიურობა? თქვენზე ზრუნავს სამყარო და საშუალებას გაძლევთ. თქვენი ცხოვრების ერთ-ერთი სფერო ბოლომდე გამოასწოროთ. კუროებო, თქვენ შეგიძლიათ ამ პერიოდში დასახული მიზნების მიღწევა. თუ თქვენ ახლა გრძნობთ უენერგიობას, დაძაბულობას, არ გაქვთ საშუალება რომ წინ იაროთ, მაშინ გადახედეთ თქვენს ირგვლივ ყოფებს. ვინმე ხომ არ არის ისეთი, ვინც თქვენს დროს, ენერგიას ბოროტად იყენებს? ტყუპები ზოდიაქოს ნიშნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, ურთიერთობები ამ დღეს. შეიძლება თქვენმა მეგობრებმა საკუთარი თავი გამოავლინონ. დღეს ცდილობს სამყარო, რომ დაგანახოთ, ვინ არის თქვენიანი და ვინ არის თქვენს წინააღმდეგ. კირჩხიბებისთვის დღევანდელი დღე პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობებისთვის მნიშვნელოვანია. შეიძლება დღეს ოჯახთან ერთად მოგზაურობა დაგეგმოთ, ან ცვლილება. შეიძლება თქვენ ცხოვრებაში ისეთი ადამიანები შემოვიდნენ, რომელსაც ახალი შემოთავაზებები, იდეები აქვთ და უნდათ რომ თქვენზე იზრუნონ. ლომებისთვის ასევე ურთიერთობების პერიოდია და სამსახურეობრივი კარიერული წარმატება შეიძლება ამ პერიოდში მოიპოვოთ. ადამიანები, რომლებიც გვხვდებიან, სხვადასხვა პროექტებს შემოთავაზებებს, იდეებს გთავაზობენ. შეიძლება ახალი მეგობრობა თქვენი მომავალი წარმატების საწინდარი იყოს. ამიტომ მაქსიმალურად გაიხსენით. ქალწულებო, არ იჩქაროთ. ნუ შეეცდებით საკუთარ ცხოვრების აჩქარებას და ნუ გექნებათ შეგრძნება, რომ ძალიან დაიგვიანეთ. ყველაფერი კარგად იქნება და თქვენ შეძლებთ მიზნების მიღწევას. უნდა შეძლოთ, რომ თქვენი ენერგია აამაღლოთ, განწყობით. იყავით სპონტანურები სასწორებო და შეეცადეთ, რომ გამოიყენოთ ის, რაც დღეს თქვენ ცხოვრებაში მოდის. შანსების გამოყენება ძალიან დიდი ხელოვნებაა, თქვენ ეს შეგიძლიათ. გისურვებთ დღის მანძილზე, რომ სპონტანურობამ ნეგატივი არ მოგიტანოთ და არც მოგიტანს, თუ თქვენს ინტუიციას დაუჯერებთ. მორიელებისთვის დავის პროცესები გრძელდება. ხო, შეიძლება წინა დღის ნეგატიური განწყობა დღეს გადმოვიდა და თქვენ გაშფოთებთ. ეცადეთ სიმშვიდის შენარჩუნებას და სათქმელი მომავალში გადადოთ. ყველაფერს თავისი დრო აქვს. დღეს ინფორმაცია დააგროვეთ, ხოლ უკვე პასუხები გაეცით. შულდოსნებისთვის დღის პირველი ნახევარი განსაკუთრებულად დადებითია და გაძლევთ საშუალებას, რომ წარმატებების მიღწევის გზაზე კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი გადადგათ. თუ თქვენ სურვილებს და მიზნებს რეალობის ჩარჩოში მოაქცევთ, თქვენ სწრაფად შეძლებთ განვითარებას. ხის რკებისთვის თქვენთვის პოზიტიური ტენდენციები გრძელდება, ახალი იდეები, აზრები, სურვილები, განცდები გავსებთ. იცოდეთ, რომ ის, რაც ამ პერიოდის მანძილზე მოდის, თქვენთვის სასიკეთოა. გამოხატეთ თქვენი ემოციები, გააქტიურეთ კომუნიკაცია, რომ მიიღოთ ინფორმაცია და გაცვალოთ ეს თქვენ დაგეხმარებათ. მერწმულებო, არ მიიღო დღეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები და ნუ ახვევით იმ რითმს, იმ ტალღას, რომელიც ბოლო დღეების მანძილზე არის. დღეს უფრო მეტი დაკვირვება, უფრო მეტი სიფრთხილე გჭირდებათ, რომ შეცდომები არ დაუშვათ. თევზებისთვის, სხვადასხვა შენაძენებისთვის კარგი დღეა. შეუძლიათ ახალი პროექტები დაიწყონ, ხელი მოაწერონ ხელშეკრულებებს. თევზებო, იჩქარეთ.
თქვენ წლის მანძილზე გარკვეული სირთულეები გადაიტანეთ. დღევანდელი დღე ერთ-ერთია, რომელიც თქვენს სიკეთეს უზრუნველყოფს. ვისურვებთ წარმატებულ დღეს.